ამიტომ გამონათქვამების ჩვენი და რომ ვიღაცას გავლახავთ, ვიღაცას დავარბებ, ეს არ არის ჩვენი საქმე. ჩვენ ვართ მართლმადიდებლები, ჩვენ ვართ ვაჟკაცი ხალხი, ამიტომ ჩვენგან ძალადობა არ უნდა შეიმჩნეოდეს. მე ვთხოვ ჩვენს მრევლს რომ დავიცვათ სიმშვიდე და ესეთი მსვლელობით ვამცნოთ ჩვენს ქვეყანას, რომ ჩვენ ვართ ღირსეული ერი, რომელიც ვიცავ ჩვენს დედა ეკლესიის სიახსნას, ვიცავ ჩვენს ზნეობას, ვიცავ ჩვენს ღირსებას. ყოველ დღე ჩვენ ესეთი მსვლელობები გვექნება, სანამ ბოროტს არ გავაქცევთ ამ ქალაქიდან და ყველა ქალაქებიდან. გვექნება ყოველდღიური, სანამ პირში სული ვერ გვექნება, ჩვენ არ დაუშვებთ ღვთისმშობლის წილქვერ ქვეყანაში, ჩვენი ყველას დედა ღვთისმშობელია, არ დაუშვებ, რომ ცუდი საქციელის ხალხმა, ზნეობრივად დაცემულმა ხალხმა იპარპაშონ ჩვენს ქუჩებში და ჩვენს ეზოებში. დიდი ბოდიში, თითით რა მაინტერესებს? არ ვიზნებით, არ ვიზნებით, მოისმინეთ. ან კითხვა მაქვს? არ გაკითხვა, გადიწერე. მოკითხრა უკვე რა. მითხარი, ნუ აუ ამ. ხო, კი, რა.